დოკუმენტბრუნვის ერთიანი ელექტრონული სისტემა ამოქმედდა ჯანდაცვის სამინისტროში. კომპიუტერული პროგრამის საშუალებით ყველა სახის კორესპონდენცია, მათ შორის მოქალაქეთა განცხადებები, სამინისტროს სისტემაში ელექტრონული ფორმით იმოძრავებს. ეს სისტემა გააძლიერებს სამინისტროს რეგიონულ სამსახურებთან და სხვა ელექტრონულ პროგრამებში ჩართულ სამინისტროებთან ურთიერთობას. ამ სისტემაში უკვე ჩართულია იუსტიციის და ეკონომიკის სამინისტროები. პროგრამის პრეზენტაცია დღეს ჯანდაცვის მინისტრმა საჯარო სამსახურის ბიუროს უფროსთან ერთად გამართა. ეს არის მოქალაქეების უკეთ მოსახურება, რომ დოკუმენტების ბრუნვას ჭირდებოდეს რაც შეიძლება მოკლე პერიოდი, მოქალაქემ რაც შეიძლება სწრაფად მიიღონ პასუხი თავიანთ კითხვაზე, არ დარჩეს პასუხგაუცემელი არც ერთი წერილი, არც ერთი თხოვნა, არც ერთი კითხვა. ჩვენი ამოცანაა, რომ ელექტრონული სერვისები ჩადგეს და ახალი ტექნოლოგიები პირველ რიგში ჩვენი მოქალაქეების სამსახურში. ეს პროგრამა გამიზნულია ერთ-ერთი მიზნისკენ, ეს არის ბიუროკრატიის რაც შეიძლება შემცირება სახელმწიფო დაწესებულებებში. მე მოხარული ვარ, რომ ჯანდაცვის სოციალური უზრუნველყოფის სამინისტრო არის ერთ-ერთი პირველი, რომელიც ჩაერთო ამ სისტემაში. მე მგონია, რომ ამ სისტემაში უკვე ჩართული არის იუსტიციის სამინისტრო, ეკონომიკის სამინისტრო და ჩვენ ვფიქრობთ, რომ წლის ბოლომდე უკვე ყველა უწყებაზე გავრცელდება აღნიშნული